ოჰო. ეს უკვე ხუმრობა აღარ არის. მარტი. მარტი ხო გახსოვს გაზაფხული ხარ. უკვე აღარ არის ხა სასაცილო ეს ამბავი რა. ეს თოვლი მინდა და თებერვალში. მარტი უკვე აღარ მინდა. მადლობა ნახვამდის. მაგესალმებით ყველას. დღეს ვაგრძელებ ჩემს ყოველდღიურ ვლოგს. როგორც ხედავთ, ესეთი თოვლიანი ამინდი არის. და ეხლა ვიფიქრე, რომ ამ ამინდს მოხდებოდა ხაჭაპური და ჩაი. მარიტა, რა სიტყვი შენ? ამ ამინდს მოხდება ცხელი ჩაი და ხაჭაპური. გავაკეთოთ? ყოველ დღეს მოვიფიქრე, რომ ხაჭაპური უნდა გამოვაც, ხო? წარმატებები მისურვეთ. ხშირად არ ვაცხობ ხოლმე ხაჭაპურს, ამიტომ ესეთი დასპეცებული არ ვარ, მაგრამ ესეთი ისე მაინც გემრიელი გამომდის ხოლმე. ხადა ნახოთ, ეხა დღეს მომინდა დიდი ხანი არ გამიკეთებია და დღეს უნდა გავაკეთე. მე და მარიტამ გავეგვიძეთ. მარიტას, ნატალის და ლაშას ჯერ სცინავთ. ასე რომ ახლა დავიწყებ კეთებას და რომ გაიღვიძებენ დახვდებათ. თუ არ დამასწრეს გაგვიწებენ. იმედი დღეს სიცხე არავის არ ექნება. ჯანმრთელობა. ჩივა. მოკლედ იმედია, რომ არ სიცხე და არაფერი არ ექნებათ. მარიტას ახლა არ ეტყობა სიცხე, მაგრამ ცოტა სურდოსავით აქვს და ამიტომ დღეს სკოლაში არ წავიყვან, რა თქმა უნდა. არც ნატალის არ წავიყვან, იმიტომ რომ გუშინ ქონდა სიცხე და დღეს ვნახოთ როგორ იქნება. და ასე რომ დღეს ესეთი შვებულების დღე გვაქვს კიდე ერთი. გავაკეთებ სახლის საქმეებს, ასევე ვლოგის და YouTube-ის საქმეებსაც. მივაყოლებ აუცილებლად. ახლა უნდა დაიწყო. მოდი ჩემთან. მარტო რა ხარია? პომადა. რა ვიცი. აი ესე იწება ბავშვის თინეიჯერობაში გადასვლა. ჩემი 2 წელი საყურე. ძალიან მომწონს ესე 2 წელი რაღაცა. და ჯაი აქაც როგთ ხომ ეგეც მომწონს, მაგრამ მანდ გახვეტა არ მინდა მეშინია. გადავიწია. აი ასე. ასე რომ იმედია ბეწვები არ ჩაიყრება შიგნით. ამიტომაც არ დავახჯობ. ვიცი, მე გითხრა პროპორციები უსტოდა, ვიცი, მაგრამ დაახლოებით თვალის ზომით ხვდები და ცომს ცოტა მეც გავაკეთებ. ყოველი შემთხვევაში ვარ დამაკავდეს. ერთ ამ ყოველთვის დაჭერდება ერთი როჟი. ზუსტად ერთი კოვზი მაქვს მეგონი დარჩენილი და ზუსტად დამჭერდა. აი. დაჟე ცოტა მეც. ცოტა მარილი. და შაქარსაზეცაც დავუმატებ ცოტა ხარში. ახლა ამ ყოველთვის კარგად ამოვსილავ. შაქარს დავუმატებ. დაჟე ცოტა მეც. და ცოტა ზეთ. ესეთ ჩემი ცომი. ახლა დავადგავ ცოტა ხანი და რო ამოვა, დავიწყებ ცხობას. ეჩთან დავდოთ ახლოს.
და შემშარვალი დაადო ზემოდან, რომ კარგად გაეშრო, მაგრამ სამწუხაროდ დაიწოდა, ესე დარჩა ლაქად. არაფერი აღარ მოაშორე. ესე ჩემი საუზმე. ძალიან მომეწონა ეს თხილიანი შოკოლადი. აღვიძებ? და ისა. თუ გააღვიძე. ვიღაცები შემოვიდა კონტენტში. აა სიზმარს იყובה? მე უკუნე. გოიცა შეიძლება ფრონკიჭი. ქურდები და გესიზმნენ? ა? ქურდები და გესიზმნენ? ქურდები კოლაში პატარა და ქურდები შევი. და ვარ უკიჭა და გაი. და არა გაი. მე ვიღაცა მამო მიყვანე სახლში, მე დავიკარნე სახლში მომყვანე. და სახლში იდი და სხვა. მე მაიკრაფტის რაღაცები აიღო. აი ახლა მე მაიკრაფტის რაღაცა. სიზმარი კი არა ბლოკბასტერი და ეს. სახლში მომყარე რომ მოგიყვანეს. ერთი რაც იყო ჩემ სახლში. მაიკრაფტის სახლში. არა ჩემ სახლში. ხო სახლში. არა, ანუ მაიკრაფტის მირჩი იყო რა. აა, მაიკრაფტის მირჩი და გესის მოყოლაფერი? არა, სკოლა არ. მაიკრაფტის. მარტო სკოლა იყო. მარტო სახლი და ბალახი იყო მაიკრაფტში. თუმცა მოუწი წვენ და გავაკეთე. ხო, ჩემო. ნატალი და თავის სიზმრები მოკლეთ. ისე შეიძლება ვიდეო და გქონდეს ქურდებიდან, ეგრევე უკვენ და მოწიწკნე ხოლმე თულოდაც. ნატალის ყოველთვის ძალიან საინტერესო სიზმრები ესიზმრება. ო, ოფერო. ოფეროვანი და რაღაც ისეთი ფანტასტიკა. გარეული ბლოკბასტერი. ამას ქალა. ხანდახან ჰორორიც კი გაურიებს ხოლმე. თამაშობენ სანამ მე ხაჭაპურს ვაცხობ. რა ფერი? უნოს. ფერი და წვანე. მე წვანე. დაიყო უგე ბავშვებს. დაიჭირა ბავშვები და უგებს აქ. ეხა თქვენი თამაში და გამარჯვებულს ვერევე შეხვდება. გამარჯვებულს ხაჭაპური შეხვდება. დედა მომზადა აქ რაღაცები. და ეხა მოდი ჟულიჩი. გამოვაცხოთ ხაჭაპური. პირველი ხაჭაპური. ეს ონებად? აბა ბენო, ვიულა. კარგი, კიდე.
აღარ ეს ერთიანი დიდი შარმა ხაჭრენი, ამიტომ ორზე გავანაწილე. მეორე ჯერ მეორე ხაჭაპური ცხვება, ჯერ გავხსნით. აი დავიდა. ი დავიძია. ხოდა ეს საჭრელი არ მაქვს. აი, ყველას დავუდე, რომ ყველამ გავსის. ჩაის ერთად მინდოდა, მაგრამ ჩაის ვერ ელოდებია. მამოდი ნატა. მარიტა. ესეც მეორე ხაჭაპური, რომელიც ძალიან ლამაზი გამომივიდა და რა ვიცი, მე მგონი გემრიელიც არის, ყველას მოეწონა. ეხლა ამასაც გავსინჯავთ. ბა, დედას დაყვები? ტორტის კიდო დედას. აი, მადაში. ჯოშიში. მე ხეხა, ვითომ არ გაუხარდა? ნუ იკავებს იხარო. ტორტი არ გიდი სოჭი. ხოდა, აი, უნდა წავიდე, ხოდა. მარიტა. შენ თუ გიდა წადი და იყი. გიდა? რა. რომელი ტორტი გინდა? ჩვენ გვინდა ხილის ყველას, ხო? ხილის არ მინდა. ეს კარგი რომ მოხდრილიყო და არ იქნება შოკოლადი. ანარჭა ხოდა. აბარისი. არა, ბანანის არც მე არ მინდა. ბანანის არც არ არც იქნება. არც გინდა. ჩვენ გვინდა მარწყვის ან ჯოლოს. შენ გოგრისო ვიყიდოთ არ გინდა გოგრისტო. არა, ხო მარწყვის მინდა მე. ესე იგი ამ სიტუაციაში და წიმაში მიშოვენ ხა ტორტის საყიდლად. მარიტა, წაყვები მამა. მამი წაყვები და შენ კიდე არჩევა რო იცი, ხო იცი? აი მე წამომაღებინებს თო მაგას. მარიტა, ხილის ისენი როა, ხო იცი ესეთი გვალი და ხილები რო აყრი აზრამადა. იგი ხო იცი? აი გვალი, კრები და ხილები. აი ესეთი გვალი, აი ესეთი არის, აი კრებია და ხილები აყრია, ხო იცი? ეგეი წამოიწყე. მარცვა, ტატალეთგები, მარცვა. ხო, ხილი რო აყრია, ხო იცი? მარცვები. მარცვი ცოტა კონდა ეს ჟოლო. ყავის დალევა მომდა და მაშინ აღარ დავლე. ჯერ. მე და მარიტა წავედით მადაში ტორტის საყიდლად. გარეთ თოვლი დნება. ცოტა თოვს მაინც გადა. გზაზე აღარ არის თოვლი. აი, ესეც მადა. მადა არტი, მაგრამ ჩვენ მადას ვეძახი. ძალიან ლამაზი ადგილია ისე. ლამაზად არის აქ. ნაძვები და რგული. ჰა? აი, მე დადექი, მიდი და გადაგიღე, მიდი. შიგნით ჩედი. აი. ეხა შევალ და ავარჩევ, იმედია იქნება მარწყვის ტორტი და ის ტარტალეთკები მარწყვის.
ეგენი იშვიათად აღფომიჭა, ყველასე გუყვარს. მოკლედ ვიყიდეთ აი ესეთი ნიგზიანი ეკლერები. ნიგოზიათ მოყრილი. თუ შეიძლება მიწისტრი. აა კიდე ეს არის ტარტალეტკები. მარწყვის ძანგემდიელი. პორავნო ყველას 4-4 ვიყიდე ხო ხედავ. ხა ჩუპაჩუპსებიც გიყიდა მარიტამ ნახე და ტორტიკი მოდი ნახოთ. მოიცანა. აქ ხო ბანანი აქვს. ერთი. არა, ბანანი. და სახი აქვს ერთი უყურეთ. ბანანი. 2 და 3. და ყველა ტორტი, რომელიც ღირდა 25 ლარი. არა და წინაზე რო ვიყიდე, ერთი კვირის წინ 29 ლარი ღირდა ზუსტად ესეთი ტორტი და ვერ გავიგე რაშია საქმე. ვერაფერი ვერ გავიგე. ხო და სულ დაგვიჯდა 53 და 61. ლაშოსაკე. кайგე ლაშა 53 ლარი და 61. თავის ყუთებიანად და ყველაფრიანად. დიახ, დარჩენი მომეცი. კოკა-კოლა ვიყიდეთ კიდე 2 ცალი? დე. და მიჭერ. ეს შოკოლადი გიყვართ ვინმე ეს? მე ვინმე? მე შავიწარე შოკოლადია. არ წარია. მე არ მიყვარს ესეთ შოკოლადები. წარე არ მინდა. არა, ზუსტად არ ვიცი როგორია. აი ესეთი შეგძება, მაგრამ ეგეთი იქნება. ამდე ეს ექსი და ტალეტკა და ის გამდე. молочный. ო. молочный არის, არის თუ? так აბაი ტიპოსი ლენტი მოხს ისე დიდიც იყო და 42 და რაღაც ღირდა ვაშო მე მალოჩნე არის მართლა მაგრამ მე მგონი ეს გვეყოფა დრეს დრეს кай ტანტალის ნამარიტას ნამარიტას მე მამას თან მარწყვებით რო 4-4-ია. მამას ყველაზე პატარა. რატო? იმიტომ რომ მამა ყველაზე დიდია. აბრა კაია მადა რო ასე ახლოს ყავს. რა კარგია, რომ მადა კარგი იყო. აუ, ძალიან გემრიელი ტორტია, გიშდები მადის ტორტებზე. ყველა თავისთვის არის. მე და ლაშა სკროლავთ Facebook-ს. იმიტომ რომ ლაშას TikTok-ი არ აქვს. TikTok-ს ჩემ ტელეფონში ნახულობს. კიდევ ერთხელ. მაგრამ საინტერესო არაფერი არ აქვს რა. დიდი გოგოიზა. იქეთ უნდა თავი მაგდროს აგეთ კიდე. შენთვის საერთოდ არ მეძრე. აუ, ამას ჯობდა ერთი კაი კინო გვეყურებინა. აუ, აქ ჩაცო. მომინდობა საქართველოში. დედაქალაქში თოვს.